ფორმალურადაც კი არ ქონა შექმნილი სამართლებრივი საფუძველი იმისთვის, რომ ჩაეტარებინა პირადი ჩხრეკა და ეს დაცვის მხარის მიერ დადასტურდა სასამართლო პროცესზე წარმოდგენილი იმ ვიდეო ჩანაწერებით, რომელიც ასახავს რეალურად ატო ჩეჩინის მხრიდან კონკრეტულ მომენტში სადარბაზოდან გამოსვლის მონაკვეთს. რაც საუბარი არის იმაზე, რომ რეალურად ამ მომენტში, როდესაც იგი გამოდის სადარბაზოდან, მას უახლოვდებიან კონკრეტული პირები რამოდენიმე წამში და ათვისებენ ავტომანქანაში. ამ მომენტში რეალურად სამართლებრივი საფუძველიც კი არ ქონათ ამ ადამიანებს იმისთვის, რომ მოეთავსებინათ იგი ავტომანქანაში და დაეწყოთ პირადი ჩხრეკა. რაც შეეხება უშუალოდ არასაკმარის მტკიცებულებებს, აღნიშნულთან დაკავშირებით დაცვის მხარეს გვაქვს ის პოზიცია, რომ რეალურად არ არის წარმოდგენელი არც რაიმე სახის ვიდეო ჩანაწერი პირადი ჩხრეკის, არ არის წარმოდგენელი ნეიტრალური პირი, რომელიც დაადასტურებდა ჩხრეკის სანდოობას. გამომდინარე აქედან სასამართლოს აქვს სრული შესაძლებლობა იმისთვის, რომ ანტო ჩეჩინი გაამართლოს სრულად წარდგენილ ბრალდებაში.